და გავაკეთე. თუ არ გარისკე, არ გამოგივ არაფერი. ცადეთ. და სხვას რო ბაძავ, აი კიდევ ვიმეორებ, არაფერი იმას არ ქვია ხელოვნება. შენ უნდა მოიგონო სიახლე, ეს არის სიახლე და მერე ბუნება როგორ მეხმარება. ქრისტეს ქანდაკება ეს და ბუნებრივად წამოვიდა ეგ შიგნით რკინის ისა რო დავამუშავე. პატარა მეგონება სახეზე სისხლია ხო ჩამოსული. და ის რკინა დაჟანგდა და ჩამოვიდა სისხლივით. ისე რომ არ დაამახინჯა, ხედავ როგორ არის. ანუ ეს რო გააკეთეთ, ეს არ იყო ეს ჩამოსული. ეს რაღაცები იყო აი ესე აბდაუბდა. ხო, მაგრამ რო ესე არ იყო აი ესე. ფეხზე რო დადგა, მერე ხო ვიმუშავე მე, ის გაიწმინდა რაც იყო და ეს ახალი წამოვიდა ეს როგორც მართლა ისეა რომ ხო, აი გეგონება სახეზე სისხლი აქვო ჩამონაღვენთი. ცოტა შორიდან გადაიღე. ხო, აი ეს სულ ახალი ერთი თვის წინ წამოვიდა აი ეს ახლებია. სლაქები გამოიტანა, ხო? ხო, აი თვითონ ბუნებას როგორც უნდა ესე აკეთებს. ჩემზე არა დამოკიდებული. ხო, ეს თქვა თვითონ ცხოვრობს შინაგანი თავისი ცხოვრებით, რაღაცა პროცესები მიდის, ხო, რაღაც რახან ეს ხო მიდის, ხო? გამოვიდა, ხო? და თავიდანვე უკვე მინიშნება იყო რომ ეს კვარცის ქანდაკება რო არ კეთდება, განსაკუთრებული რაღაც უნდა გამეკეთო. ხო, იმიტომ სულ ბზარებშია რა, აი. ეს ბზარები არ ეს არ უშლის. აქ იყო ისეთი ბზარები, რომ მე ცეცხლმა მოახსნა ისინი. ეს არ უშლის, არაფერს არ უშლის. აი ამითი მუშაობთ, ხო, ეს არის თქვენი ინსტრუმენტი. ხო, ეგა მანდან მოდის მაღალი წნევით ბენზინი და ჰაერი. ეს ჯარდში ეგდო ეს. იქიდან წამოვიღე და მოტორი იყო დამწვარი და გადააგდეს და ახალი მოტორი დავუყენე მე თვითონ, გავწმინდე, შიგნით უჭუჭყი და ის უბედურობა იყო, ვერ მუშაობდა. ველა მუშაობდა. ანუ მე ეს გადაგდებული რაღაც მეგონა, ანუ ამითი მუშაობთ, ხო? ამით გადაგდებული იყო, ხო? დაჟანგებული აგრეგატით. ეს ჩვენი ქართველების ის არის, რა ქვია, დაუდევრობა ხა თქვენი. ადრე ხო ჯარდში აბარებდნენ ყველაფერს. აი ეს ვის ძეგლია? ის თევდორე მღვდელი, აი მაგას სრემლები წამოვიდა ქრისტეს სისხლი. ახლო მივიდით, ჩა შუბლზე ჯვარია, ხო? ხო, ეგ ჯვარი მე გავუკეთე, ოდნავ ჩანდა და მე ჩავაღრმავე. და ეს ცრემლები არ ჩანდა საერთოდ. და ცხვირი რო ჩავაღრმავე, მაშინ გამოჩნდა ცრემლებიც. აი ეს კვარცი, ხო? ხო, აი ორივე თვალიდან სიმეტრიულად, ერთ არა ისე იტყვი რომ გეგონება დახატულიაო, ძალათია გაკეთებულია. აი შეიძლება ერთ თვალზე იყო, მაგრამ ორივე თვალზე როგორ მოხდა? სიმეტრიულად. ხო, აი ბუნების ის არის რა. ხო და მე აი ბუნებიდან ვსწავლობ. ნუ ჩემი მასწავლებელი არის ბუნება. აჰა, და თვითონ ბუნებიდან ახლა აი ეს ხო ხედავ ბერის ფორმა აქვს, აი ეს იმებს რო იხურავენ ხოლმე ბერები. ხო. ხო და დავინახე ვიღაც ბერი უნდა გამეკეთო და ვინ.